შემოვედი ეზოში და ახლა გავიგე. ძალიან კარგი ქალბატონი, მთელი წლებია მუშაობ საავადმყოფოში ბატონ ჯუმბერგოგიაშვილთან. არ ვიცი, აი გაოგნებული დავრჩი, ახლა მაგისი რა მოხდა არ ვიცი. პირდაპირ ბინაში ცხოვრობს, მაგრამ ისე რომ მაგისი ცუდი მდგომარეობა არ გამიგია. ძალიან კარგი შვილები ყავს, ძალიან კარგი ქალბატონი იყო. აი ძალიან კარგი ქალბატონი იყო. დადიოდა ყოველ დილას, აი აქ მხდებოდა იმაში. სამსახურში რომ იმძანდებოდა. დილით რომ არ მოვიდა სამსახურში, დავრეკეთ, არ მეპასუხა ტელეფონმა შვილო, ხო? მერე შვილს დავრეკეთ. და შვილი მივიდა და ნახე მდგომარეობა, მაგრამ მე შვილი არ მინახია. რა იყო და იქ როგორ იყო? მერე პოლიცია იყო იქა. და ჩვენ ჩამოგვიყვანეს დაბლა, ისე რომ არაფერი არ ვიცით. გუშინ აქ იყო სამსახურში მთელი დღე, შვილი 4-ის ნახევარზე წავიდა. იმუშავა ჩვეულებრივ და წავედით, გავედით სამსახურიდან. არაფერი არ ვიცი, რა მოხდა, როგორ მოხდა, ჩვენ არაფერი არ ვიცით. ექიმი ლაბორანტი იყო. კი. დიდი ხანია. დიდი ხანია. ჩვენ 15 წელია ერთად ვართ. კი, ტექნიკუმ ინსტიტუტი და სამსახური ერთად. დიდი ხანია რაც მუშაობთ. 47 წელია ჩვენ ერთად მუშაობდით აქ.